მიდი, ერთი აქტიურობას და წაბუა გეფიცები. მიცემენ შიდოს. აბა ცერიც მოარტყე. აა, შემოვა, აი და აა, იპონი, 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 იპონი იყო ბეჭებზე და აუ სად ჩაატრიალა უჩიმატას იპონი, უჩიმატას უკაში იყო. იპონი იყო გეუბნები ეხლა აი შეხედე, შეხედე. უყურე. ორი მეტი რაღა არის ეხლა, აი არ იპონი, ბიჭო, იპონი. არ ვიცი, თუ არა ბევრი დრო არ არის დარჩენილი. ახლა მეტი რაღა არის იპონი, არ ვიცი. ორივე ხელი მაინდა-მაინც ის უნდა ბეჭები უნდა ორივე და იმას. მიდი რა, მიდი, მიდი, მიდი ლაშა, მიდი, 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 მოინდომე ეხა რა. აი ესე, ესე, ეხა ისევ ამოგისმევს. არის, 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 არის. უხ შენ გენაცვა. არა, აი მოულოდნელ რაღაცას რო გაუკეთებ, როგორ ჭრის. აბა რა. არ ელოდა ეხა, აბსოლუტურად არ ელოდა ამას. მოდი იქნება ამოვაცალოთ ფეხი რა. მიდი რა, მიდი, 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 მიდი. მიდი, წავა. არა, მატე მიცა. მე დავახეთქებთ. დავახეთქებთ გეუნები ქართული ფინალი უნდა კი ბატონო, ისე უნდა მოვატყუოთ ამას რა, რა, რა სიკრიჭება ეს რა გაუხარდა. ახ, კარგია გავათანაბრეთ. ნახე რა, სად მოტყუდა, უხ რა რა გაიჩავლება. მოტყუდა მაგრად ეჭირა, მაგრამ აქედან ვერ გაექცეოდა. ხო, მაგრამ არ ელოდა, მოულოდნელიც იყო. არა, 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 იქნება გავისროლოთ. აი, ვაზარი და შენ ქართული ფინალი ისტორია დაიწერა. ბიჭო! კი, ისტორია დაიწერა. უხ, შენ გენაცვალე. ვიცოდი დედას გეფიცები, ვიცოდი რა. დღეს თუ გაჩნდება ბიჭები, უნდა დაექვას ლუკა და ლაშა. ლაშა. გეუნები რა. გუშინ თუ გაჩნდა ტატო და ასე შემდეგ. გილოცავთ ხო მთლიან საქართველოს.